ყველაზე ცუდი უბანი რომელია თბილისში? ჩემი აზრით არის სადგურის მოედანი. რატო? იმიტომ რომ მანდ როცა მივდიოდი სიმღერაზე, ერთი მთვრალი კაცი ამეკიდა და მომსდევდა და მე კიდე მიურბოდი მთელი სისწრაფე და მთელი სისწრაფით მორბოდა. თან მოხუცი იყო. იგინებოდა ბოლო ხმაზე ქუჩაში. თან მანდ ბევრი მინახავს ეგეთი. ასევე იქ ბევრი კვამლია, იმიტომ რომ მანქანები დარბიან ძალიან. მოკლედ, მარტო არიარო? არ შეიძლება ესე დალევა და ბავშვების შეშინება. აჰა, შენ გუსკვერცხი. კომენტარებში დაწერეთ ვინმეს თუ მოგცემთ მსგავსი შემთხვევა. მეც მომსვლია სხვათა შორის. რომელია ყველაზე ცუდი უბანი თბილისში? შენი აზრით? მეოთხე. მეოთხე რა? მეოთხე მიკრო, იქ კი რო არის, მანდ ძალიან უზრდელი ბავშვები არიან, ეს აი სასტიკად, აი ადამიანი რო შევიდეს, ეგრევე გამოვა, აი რა ვიცი. არ ვიცი, უზრდელები არიან. აი შენ გეუზრდებიან? ხო, ერთხელ ვიყავი გადასული და რა ვიცი, ყველაფერი მაგინა დედის გარდა ალბათ. მეოთხე მიკროელებმა დაწერეთ, ეს სიმართლე არის? ძმა ამბობს, რომ არ არის სიმართლე, და ქალები ამბობენ, რომ სიმართლეა. კომენტარებში გავარკვიოთ სიმართლე არის თუ არა. აჰა, შენ ბუსკვერცხი. მადლობა. ყველაზე ცუდი უბანი რომელია თბილისში? შენი აზრით? ნახალონკა. რატო? რავი, არ მევასება. რატო არ გევასება? რავი, უზრდელობენ, რავი, გამიგია. ვარ და რო გადავედი, რავი, ხან ზოგი უბრალოდ მაგინებდა რა. ტყუილად და ესე უბრალოდ არავის არ აგინოთ ხალხო. საბოლოო ჯამში ყველა ქართველები ვართ და ერთმანეთს უნდა გვიყვარდეს. აჰა, შენ ბუსკვერცხი. გამოიცანით მანქანის მოდელი.